გვითხრა ესეთი ფრაზა, რომ თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სიცოცხლე, ეს ორი სიტყვათა წყობა მე ძალიან ბევრ რამეს მეუბნება, ცალკე აღებული, მაგრამ იმედი მაქვს მაინც, რომ ის შეძლებს იფიქროს ბრძოლის გაგრძელებაზე და თუ ბრძოლის გაგრძელებაზე იფიქრებს, უნდა იფიქროს ჯანმრთელობაზე. თუ არ იქნება ჯანმრთელი, ის ვერ იბრძოლებს, ეს არის დადასტურებული ამბავი და ეს უნდა გაიაზროს. ჩვენ ვნახეთ არაერთი სხვა შემთხვევიც, როდესაც იგივე ბრალდებით, რითაც დააკავეს მზია მაღლობელი, სისხლის სამართლის, ადმინისტრაციული სამართალდაღვათა კოდექსით დააკავეს მხოლოდ აქ თბილისის აქციის მონაწილეებს ვამბობ, როდესაც მათ ჰქონდათ პირდაპირ კონტაქტი პოლიციასთან, მაგრამ მზია მაღლობელთან დაკავშირებით გამოიყენეს აი ეს სისხლის სამართლის ყველაზე სასტიკი მუხლი და რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ მათთვის ეს ადამიანი ეს არის ფიგურა, რომელიც ძალიან ბევრი სხვა ადამიანისთვის იქნება შეტყობინების მატარებელი, მოდი ესე ვთქვათ. თუ დააკავებ ამ ქვეყანაში მზია მაღლობელს, ამ მედია მენეჯერს, ამ ტიპის მედიის შემქმნელს, ესე იგი ყველას დააკავებ ამ ქვეყანაში. დარწმუნებული ვარ, ყველა შეიძლება დაკავო, ყველა შეიძლება სცემო, ყველა შეიძლება ანგარიში გაუსწორო. ეს არის ჩვენი დღევანდელი რეალობა სამწუხაროდ.